აი, ეს არის ცნობილი ქუთაისური პიკენტიას კაბაბი. ახმელი აზიხარ და ასეთ სალთვალი მოჭოტული თუ გაქვს, კბილმა გამიხსნა. საკაც დაახლოებით წელიწად-ნახევრის უკან დავიკელი 35 კილო. აკოს ვიცავ წვიმისგან. აუ სუნი რა კარგი აქვს იცი. გაუმარჯოს კაი ხალხს. ისეთი ამინდია. ნახვამდის თუ კაი ხალხს, всё, აღარ მინდა გადაღება რა წავედი. გაუმარჯოს კაი ხალხს. დღეს ქუთაისში არის ყველაზე გემრიელი ფესტივალი, რომელსაც ქვია გემოფესტი. გავივლი, გამოვივლი, გავაგემოვნებ რაღაცებს. მართალია ამინდი ხელს არ გვიწყობს. ხარი არის, სუდი ამინდი არის, წვიმს. როდის იქნება რომ მე ვიდეო გადავიღო და კაი ამინდი დამემთხეს. მე მგონი არასდროს. წესით უნდა იყოს ქართული სამზარეულოდ, ვარიაციებიც უნდა იყოს შეპარებული ცოტ-ცოტა. წავედით. მოდი ახლა დავიწყოთ რა ფერიცი? პატარა ჩოუც კაპუნოთ და მერე წევიდეთ რაღაცეების საჭმელად, თან მადას გაგუხსნის მე მგონი. გასიტყვეთ თქვენ და მასე არ ჯობია? კი ჯობია. ხოდა წამო ახლა ღვინით დავიწყოთ და ეს ღვინო იმნაირ მადას გაგვიხსნეს, რომ რა ვიცი, იქნებით მაგარ ხოძე. თან ცოტა ავა თავშიც და ყველაფერი მაგრად იქნება. წამოდი. გამარჯობა. როგორი სასმელები გიგავს? მაღალ ალკოჰოლური? არა, მაღალ ალკოჰოლური არა. მიერეთ გარდათ შოთიკოს. ევანების მარაგები. ეს ღვინო არის თითქაცელი გავა. ბევრი კლასიკური. კარგი უნდა იყოს ეს. მე გაგიმარჯოს. მომავალეს გამომწვევ. ახლა გამოწალე და ცოტას. აი ეს კლად გამოვიდა. ო, ეს ცხანური საფერი არის ჩვენი ნერვული ჯიში. დიმში მაგას. ვა, ამას ვაფშე ყველადან განსხვავებული გემოა. და გაინტერესებს კი ომიდი? ბევრია. ბუშმალის არახს პირველად ვსინჯავ. ღვინის სპეცია დაძველებული მუშაობა და გაფიტრულია მე ნახშირის სპეციაში. ვისაც ბუშმალა გიყვართ, მართლა კაი გემოაქვს ბუშმალის გემო. მადლობა. კაი ხარ. შემაჟუჟონა ამ ღვინომ საკმაოდ. რაღაცას ვეძებ ორიგინალურს და რო არ ვიცი იმნაირს. აქ მოვედი და მაზულათი. კაი უნდა იყოს ჩემი აზრით, ხო და ნახოთ აბა. გამარჯობა. გამარჯობა. მაზულათი რა არის? ჩვენ გვაქვს, რადგანაც გემო ფესტი ტარდება იმერეთში, იმერული თემა, ლობიო კმაზულა, ჯონჯოლი, თაჯიკი და მუჭამუჭა, აი ბებუები რო გვიკეთებდნენ ადრე ხოლმე მუჭამუჭა. დავაგემოვნებ. კარგი უნდა იყოს. გემრიელად მიხვით. მადლობა. მოდით აბა. ესე გამოიყურება, ეს არის ჯონჯოლი, ლობიო, აჯიკასავით რაღაც არის და აი ეს არის ამას ხელით გაჩვენებული. ეს არის მუჭამუჭა. ასე გითხრეს რომ როგორც ბებუები აკეთებენ, ისეთი არისო და ნახოთ აბა თუ არის ისეთი როგორც ბებუები აკეთებენ. შუაში გავდეხავთ. მოინახეთ. აი ე როგორც ვატყობ, კარგი უნდა იყოს. აი. გაწელვის ტესტი ჩავარებული აქვს. ეხლა დავაგემოვნებ. აი ეს ღირდა 12 ლარი. აი ეს ყველაფერი. საერთოდ მე საკაც დაახლოებით წელიწად-ნახევრის უკან დავიკელი 35 კილო. ვარჯიშით, დიეტით და იმედია არავინ ასღაურებ ამის ჭამით ერთ დღეში. აი გავსინჯოთ ეხლა და ვნახოთ როგორია. აუ სუნი რა კარგი აქვს იცი? იმერული ყველის სუნი აქვს. ჭადის აუ ძალიან მაგარი სუნი აქვს. თან გარედან შებრაწულია. ძალიან კარგი გემოა. კარგი იმერული ყველი არის ფოთაშორის არჩეული. ეს არის დიდი მნიშვნელობა. ძალიან გემრიელი არის და ჯერ ცალ-ცალკე გავსინჯავ ყველაფერს. და მე ერთადაც მივირთმევ და გეტყვით როგორი იქნება. აი ეს არის კარგი.
ნახა ჯონჯოლი ვნახოთ. სტუნი თქვენ წარმოიდგინეთ და ჯონჯოლისა აქ. გემო განსხვავებულია. სხვანაირადაა შექმაზული რაღაც. ნუ გასვენებებში როგორიც არის, ისეთი არ არის. რაღაც მწვანილი აქვს, იმნაირ დამატებული, რომ კაი გემოს აძლევს და არ ვიცი რა მწვანილი არის. ჯონჯოლმაც გაიარა ტესტი კარგია. ეხლა აჯიკა ვნახოთ. ის არ უფიქრიათ, რომ ერთად ჩავდებს და აურევენ ერთმანეთში და არივარგოსო და მაინც წავაო. აჯიკა ძალიან გემრიელია. ეხლა ცალკე ლობიოს გავსინჯავ. რაღაც პიკანტური გემო აქვს. მარილიც ზომაზე აქვს. ყველაფერი თავის ადგილზე აქვს. ნუ ასეც უნდა იყოს რესტორანში რომ მიდიხარ. ლობიო, ჯონჯოლი, აჯიკა, ეს ბებოს გამომწვარი მუჭა. ან მშია ან არ ვიცი ისი ბრალია, მაგრამ ერთიანობაში 10 ქულას დაუწერდე. და ეს რამდენად არის მენიუში იქ რომ მივიდეთ, ადგილზე არ ვიცი, რამდენად ამ ფესტივალის გულისთვის შეიძლება გამოტანილ და ასეც ნორმალური არის, ახლა 12 ლარი. არ არის ძვირი ასეთი რაღაცისთვის. ერთიანად ნახოთ ახლა. აი ეს. და აი ეს. აუ სუფთა იმერული გემო აქვს ყველაფერს. ძალიან გემრიელია. ახლა ამას ბოლომდე არ შევჭამ. თუ არა სხვა რაღაცებიც მაქვს დასაგემოვნებელი. კარგი იყო. დავეთ ახლა სხვა რაღაცები ვნახოთ. კადიშე. კაი რა, მაცადე რა. კაია. იმერული მიქსი მივირთვი. ეხლა წავალ და მექსიკურ ტაკოს გავსინჯავ, თან მაინტერესებს როგორი გემო ექნება აქ. წავედი ტაკო მინდა, საქონლის ტაკო. მადლობა. წვიმს. ტაკოს ვიცავ წვიმისგან. რაღაც ისე გამოითქმის რომ კლადის არ არის რა. აი ესე გამოიყურება. აუ ვარ წვიმდეს ხო შეიძლება? აუ მოუმატა. აბა ვნახოთ როგორი გემო აქვს. საქონლის ხორცის ტაკო არის. სუნი აქვს რაღაც ნეიტრალური. ხორცის სუნი, აი, არხუნის სუნი აქვს. კიდე რაები არის შიგნით? ვნახოთ, გავშალოთ. აი პომიდორი, არხუნა და საქონლის ხორცი. სუდი არ უნდა იყოს. საინტერესო გემო აქვს. ძროხის ხორცის გემო იგზნობა, პომიდორი, არხუნა, ყველაფერი, ხახვი. კარგია, მაგრამ რას ვიტყვი ახლა თქვენი აზრით? 100 აქვს ძვირი. 13 ლარისთვის, აი ამ ხელა რაღაცა, ძალიან პატარა არის. შეიძლება რესტორანში მიმეცა ეს ფასი, რავი. შეიძლება არც მიმეცა. მაგრამ გარეთ რო ჭამდა აი ესე, ძალიან ბევრი არის. შეგემრიელია. მოდი გოსკა. იმედია სუნი გცემთ ამის. ძალიან მაგარი სუნი აქვს. გამარჯობა, კუპატეს ხეუნა მინდა ერთი. აი, ესე გამოიყურება კუპატეს ხეუნა. რაღაც სპეციალური соуსი აქვს შეგნით, მშავე და კუპატი. აუ, ბევრი არაფერი. არც უნდა კონდეს კუპატეს ხეულას, კუპატეს ხეულა ქვია და იმედა. მოდი ახლა გავსინჯოთ. ძალიან ფრეში სუნი აქვს. და ძალიან კარგად გამოიყურება. გემრიელი არის. წვანილის, მშავის და კუპატის ხორცის გემო აქვს. 10 ლარიც ახლა ნორმალური ფასი არის. ამნაირი გემრიელი კუპატის. соуსი, კუპატი, მშავე, ყველაფერი უხდება ერთმანეთს. 10-დან 10. მოდი ახლა ვნახოთ გაუთვალისწინებელი სიუჟეტები. სახში მივედი და რო ვაჩვენე ირმას, ჭადი, ის ლობიო, ჯონჯოლი, შვიშტარი. ძალიან მოეწონა ხო და გამომიყვანა ახლა მაგისტვის აქ. შია ძალიან. შენ რო ხშია ძალიან გასაკვირია, ხალხმა არ იცის რომ შენ სულ ხშია ვაფშე. ამე უფრო ლამაზად გამოიყურება ყველაფერი. სამსახურიდან მოვედი მშიერი და მწყურვალი. ვიდეოები მანახა, რომელშიც ჭამდა აი ამ საოცრებას.
ლობიო, ჯონჯოლი, ეს რაღაცა ისეთი გემრიელია და ეს არის კრისტალი. აი რა მოგხიბლა უფრო? კრისტალი გამოიყურებოდა ყველაზე საინტერესო. ხაგავსინჯო. ძალიან გემრიელი იყო. რამე გემრიელი დესერტი ხო არ მოძებნოთ ხო ვფიქრობ ეხა. დესერტების მეტი რა არის? წამოდი იქ ეს არის და მოვჯერდო. მაინც დიეტა დარღვეულია და მგებია რამე გემრიელად დავასრულო ეს დღე. აი ეს ღირდა 10 ლარი. ნუტელა აქვს, ბანანი, მარწყვი და ეხლა ამას გავსინჯავ. და ვნახოთ როგორი არის ტანდემში. ამას ვერ გააფუჭებ. ნუტელა თავისთავად კარგია, ბანანიც გემრიელია. აი ეს ცომი როგორია, იმას გააჩნია. ეს როგორ უნდა გავსინჯო? პირდაპირ უკმინო? კარგი დესერტია. გამოსახა დაუწყო ფირმას, იმიტომ რომ მე ტკბილს არ ვჭამ ხოლმე რამ. შემდეგი ჩართვა საიდან გვექნება? შემდეგი ჩართვა ჯერჯერობით არ ვიცი საიდან გვექნება. სპონსორი არ ყავს. სპონსორი რო ყავდეს, რამეს მოვიფიქრებდეთ, საინტერესო. რამე ივენთი თუ იქნება, გადავიღებ. საბერძნეთში მივდივარ, ცოტა ხანი შეიძლება ვიდეოები ვერ დავდოთ და უნდა მაპატიო. მაგრამ საბერძნეთიდან რო დავბრუნდები, მაგარ ვიდეოებს ჩამოვიტანო. მარწყვი და შოკოლადი ძალიან მოუხდა ერთმანეთს. ერთი სიტყვით გემრიელია. ამას 10-დან რამდენს დაუწერდი? ძალიან ბოროტი ვიქნება რა 800. bueno. კბილებში ვერ ვიქნები მე ობიექტური, იმიტომ არ ვჭამ საერთოდ კბილებს. მოდი ახლა გავაგრძელოთ ისევ ვიდეო. ქუთაისში გემოფესტი ვიკენდი ასაკაბავის გარეშე როგორ შეიძლება. დიდი ხანი აღარ ყოფილა რა. ხევა ნახა და გავსინჯოთ, აბა თუ არის ძველებური გემო თუ არ და, მაგრამ რაც არ უნდა გემოქონდეს, მაინც ყველაზე ქუთაისური ადგილი არის, რომ ჩამოხვალ, ერთხელ მაინც უნდა მოფიდეთ ვიკენდი ასაკაბავებში და გასინჯოთ. იჯეო, ვერ აღინდა ხარ. აი, ეს არის ცნობილი ქუთაისური პიკენტიას კაბაბი. იაფი რა არის, ეხლა აი 12 ლარად მოდიხართ, პური, ორიცალი კაბაბი, ძალიან მაგარი საძებელი, ლუდი, მოგდეთ. ნავის მეტი რა გინდა, ბედნიერებისთვის. თან თუ ამავდროულად ახმელი აზიხარ და ასეთ სალთვალი მოჭოტული თუ გაქვს, ძალიან მაგარია. კარგია, ახლა დავაგემოვნოთ. ქუთაისის ისტორიის გემო აქვს. ბავშვობა გამახსენა. ბავშვობაში ამერი გემო ქონდა, როგორც მახსოვს. გემრიელია და ამ კაბაბს ყველაზე მეტად უხდება აი ეს საძებელი. ეს ორი რაღაც ერთმანეთთან ტანდემში ქმნის ნამდვილი პიკენტიას კაბაბის გემოს. დიალოგი არის რა. ადგილი არის ისტორია. ქუთაისის ისტორია არის. მოთითქანვე ამ ადგილზე იყო, აქ იყო და ამ ადგილს მე ფულას ვერ დავუწე. არ არსებობს. ყველან უმეუბნები ახლა. ეს რაფერად მონალიზა არის, ხო იცი? შეუფასებელი. ისი არის ეს კაბაბი შეუფასებელი თავის საწებელთან ერთად. და არ უნდა მას ბევრი ლავარაკი. მაცა დიახტამა. რომანები თავი. მაინც მიღებ ხო? აი კურს არ ჭამთქო ვიძახ, მაგრამ ინერი სუნი აქვს და ინერი ატმოსფერო არის პურის გარეშე არ გამოვარაფერი. ახოთავა. ეს პური, ეს კაბაბი, ეს საწებელია. საერთოდ ეს ატმოსფერო ძალიან მაგარი არის. ის კი არ არის ახლა რომ შემოდი დაჯექი ლაპარაკი და არა. შემოდი, მიდი. ზუსტად 2 წუთში კაბაბს მოგწევენ, რაღაც კი შეუკეთავ. ლუდი აქვე არის. ადექ მოიტანე, ადექი ფეხზე და ჭამე. რაღაც კი შეჭამ, ახლა ბევრი ლაპარაკი არ მოგიძება, ადგებით ხო? წახვა. და შემოვა კიდე სხვა ადამიანი და ასე გძელდება აქ დაუსრულებლად. ათიში. აი მალადეც ძალიან მაგარი იყო, ოდნავ ცხარე იყო. ცხარე ვისაც გეყვარს.
შეგიძლიათ მოხვიდეთ, მაგრამ გათვლა რაზე არის, იცი? ახმელიაზე რო ხარ გაგუძულზე, მაშინ უეჭველიც ხარ ეგინდა და მოხვალ და მაგარი იქნება. დავეთავა? ამდენი ჭამას საღა შემიძლია, ახლა დესერტსაც დავაგემოვნებ რამის და всё. წამოდი ახ ჩურჩხელა მიყვარს სხვათა შორის და ჩურჩხელა დავინახე. აი აქ. მაღაზიებში არის? კი არის. მან გემრიელად გამოიყურება სხვათა შორის. გემრიელად გამოიყურება და არის კიდევაც გემრიელი, იმიტომ რომ ყველაფერი არის ნატურალური. ბადაგი არის კანხური სუფთა ბადაგი. აი სუნზედაც არომატზე ეთყობა რომ ყველაფერი არის ნატურალური და ძალიან გემრიელი. კარგი, მაშინ დავაგემოვნებ. ეს არის ალადასტურის ქიშმიშია ნუშით. ეს თხილია, ეს მიგოზია. რა სიმჯეროდნენ? ხილის ჩურჩხელა მეყვარს. ხილი გიყვარს? აჰა. ნახე ეს რა ძალიან გემრიელია. ეს რა არის? ეგ არის ჩარო, თათარადი გაგებებული და ხილის სხვადასხვა ასოყია შიგნით. ზოგი ალუბლით და რა ვიცი. ძალიან გემრიელი რაღაცა. ლიმონის გემოს ცედრა არის. ძალიან გემრიელი არის. ჩაროზე ქვია ბრენდს, ძალიან გემრიელი რაღაც არის. ესთეტიურად ძალიან ლამაზია და გემოთ ძალიან გემრიელია ყველაფერს რა. დიდი მადლობა. ჩურჩხელა კაი იყო. დავით ახლა თკბილმა გამიხსნა. ხო და აგერ მოჩი კუ არის და ერთი მოჩისაც დავაგემოვნებ. მოჩი და შოკოლადის. ორი სამიწუთრო დაალოდოთ, გაწნება და შემოგვიყვება. მოდი ახლა ეს მოჩიც დავაგემოვნოთ. გემრიელი. მოჩი ნაჭამი არ მქონდა. რასაც მოველოდი, იმნაირი გემო არა. ნაყინია შეგნეთ და გარედან სომისავით რაღაც. გემრიელი არის. ნიშიათად ასე პირველად გავსინჯო რამე და ძალიან მომეწონოს და ეს ძალიან მომეწონა, კარგია. მithuedes ნაყინი არ მეყვარს. 10-დან 10. შენ ხო არ დამაცადე, რა ქვია ჭამა? ვინახა? ადი. ეს არის როგორც აქ არის ბაზარი, წვანე და ცქესოლი კავბიერი დამატებული ამაში. ყველას წარმატებულად ხო, კი რა თქმა უნდა. მე ღვინეს ჩვენა ვართ დისტრიბუტორიც, მომარტრის და ჩვენი მარანი არის, სათავე იღებს ჭიათურიდან, მაგრამ თბილისში ვაწარმოებთ ამ ყველაფერს. ბრენდზე ნაფიქრია, მართლა კარგად გამოიყურება ძალიან. აგიმარჯოს. აი ხარ. საქართველოს გაუმარჯოს და გაუმარჯოს. აი ხარ. აუ. აფერაც კარგი არის. პრეზირება იმნაირი კარგი არის. აუ, გასინჯებდი? შენ გალოცდები ამასობაში. ასეთი გამოვიდა გემოფესტი. ეგ იყო ჩემთვის ნამეტანი. იმერულმა გემოებმა ძალიან კარგი შტაბეჭდილება დატოვა. კარგი დასაწყისი იყო. გაგრძელება ჩვენიერი იყო. ეს დღე გააფუჭა უბრალოდ ცუდი ამინდი რო არის იმან. ფევანდელ ფესტივალზე რას ვიტყოდი? რავი, კარგი არის, ბევრი თუ იქნება ესეთი რამე ძალიან კარგი იქნება. ქალაქი ცოტა გამოცოცხლდა და ყველა ესეთ რაღაცაზე რო ქუთაისში არ წვიმდეს, უფრო კარგი იქნებოდა. კარგი, გამოიწერეთ ახლა ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.